მოგესალმებით მეგობრებო, ეს არის გადაცემა იქნება მაგიდა. დღეს ჩვენი სტუმარია ნიკიტა და ჩვენ ვართ კაბექსა დაჩი და ჩვენი ნახალოკელი ძმა ასაბა. ეს ნახალოკელი. რატო იქნება მაგიდა? მოყევი. ჩვენს არხს ქვია იქნება მაგიდა, იმიტომ რომ ჩვენ გქონდა მიმოწერები ცნობილ ადამიანებთან, რომ ანუ მოგვეწვია ჩვენს გადაცემაში და მათთან ერთად ჩავეწერა რაღაც გადაცემა. ანუ ყოველთვის ეს მიმოწერა და ეს საუბარი იწყებოდა იმით, რომ ანუ იქნება მაგიდა, როჩე იქნება მაგიდა, სადაც იდება ეს და ეს და რავი, რატო არა იქნება მაგიდა რა. სო ანუ თავარია მაგიდა აი აქ არის, ეს მაგიდა არის აი აქ. იქნება 4 ჩელენჯი, იქნება 4 შეკითხვა. აგდევს ჩვენს მიერ მომზადებული კერძები, რავი, ამასთუ კერძები ქვია. აზელილი არის ერთმანეთში სხვადასხვა ინგრედიენტები და ანუ ვინც ჩელენჯს არ შეასრულებს, მოუწევს ამ კერძებიდან ერთის არჩევა და შემდეგ ამის ჭამა. დღევანდელი ჩვენი სტუმარი იქნება TikToker-ი, ჩვენი ძმა და მეგობარი ნიკიტა. ოდმე მაქვს ესეთ შეკითხვა ნიკიტასთან. ყველანი თანხმდებით იმაზე, რომ ნიკიტას აქვს გამორჩეული იმიჯი, მოდი ესე ვიტყვი რა. იქნებ რამე ორი სიტყვით, რომ გითხრა შენს იმიჯზე. ესე ქუჩაში რომ მიდიხარ ხომ, ესე თვალს არ გაყოლებენ ესე. აა, უზრ როგორც უცხო პლანეტას. უცხო პლანეტას ისე გიყურები. ძალიან სამწუხაროა. სამწუხაროა თქო ეს ყველაფერი კი. მაგრამ დღეს აქ ჩვენ წუხილის გამო არ ვართ მოსულები. რადგანაც დღეს ნიკიტა არის ჩვენი სტუმარი, მოდი პატივი ვაგოთ და ნიკიტას მივცეთ იმის უფლება, რომ დაიწყოს. პროდიუსერო 1-დან 8-მდე. 6. გისმით. დაასახელე ქართველი ცნობილი ადამიანი, რომელიც დასანახად გეზიზღება. ან TikToker-ი, ან ნებისმიერ YouTuber-ი, ან აი ეს ხომ. დაავა, გაჯი. არა, რა. გუგინა არ თქვა და გავსინჯოთ რომელიმე. სახელი და ეგ არის. ხო, გასინჯო უფრო. გუჩიტეჩის, არა, ცე აი. ტრაპონჩი. რაღარა პონჩი. რაპონჩი. აი სკალე. ჩიძმაო გუჩი. რატო გუჩიტეჩი? რატო? მე კი ვიცი. მაგარი ფანზიტიპია, კარჩე, ხა ვიცი. ზოგ ქართულებს არ ვისმენ, მაგრამ ყველგან რო ისმის, გესმის შენს ხო ხდები რა და ტიპი რო იძახის რო რაღაცა. თქვენი ხელფასებით ხელებს ვიწმინდაო, ან ყველა ადამიანს აჯვავს ხდები, ანუ ყველას აბანძებს, ან ბანზები ხარ და მე ფული მაქვს რა და ვინც ეგრე აპიარებს თავს ყველას. არ უნდა მეთქვა, ეხა პიარია მაგისთვის. არის? რა პიარი აჯვიდა. მოკლედ ჩვენ რატო გადავწყვეტეთ ახლა YouTuber-ობა? ერთ დღეს ჩვენი ნახალოკელი ძმა ასაბა შევიდა YouTube-ზე და დაინახა სრული მარაზმი, რომელიც არავის არ მოსწონდა და თქვა რომ ეს რა ეობაო. და მან გადაწყვიტა რომ უნდა გაეკეთებინა რაღაც ისეთი, რაც საქართველოში ჯერ არ იყო. რისი საშუალებას ჯერ არ არის, მაგრამ სპონსორებო გამოშით, ჩვენ ბიზნეს მეილს დავტოვებთ თქვენოთ და გოსპონსორეთ, მაგარი რაღაცები გაიჩნდება და ეს იყო მიზეზი. შემდეგ არის კაბე. რა თქმა უნდა, ჩვენს პროდიუსერს ხო ვიკანახოს ციფრი 1-დან 8-მდე. ვაბანგი. მესამე. დაურეკე მშობელს და უთხარი რომ სოლი ან თმარი მოიყვანე, რომელი შენ გაგისოდე. мама არ მყავს მო არა. ვინმე мама თუ ხარ გამოჩიდე. დედიკოს და დედიკოს ვიცი ვარ მე. პაროდე. ალო დე. პარო ძმა, რაშო? აა დე, რაღაცა უნდა გითხრა რა, იტოქში სერიოზული ამბავია. იტოქში ეს 5 დღეა რაც არ გეხმიანები, არ მინდოდა რომ მეთქვა რა. ხო და ისქენი რა ქვია, ცოლი მოვიყვანე. აი ლიკა ქვია რა. თბილისელია. აა და მოიცე ლაპარაკიც უნდა შენთან რა. გამარჯობათ. როგორ ძალები? კარგად თქვენ. არა, მშობს.
დედა მოვდივართ ჩვენ გზაში ვართ. თვილისში და თვილისთან მოვდივართ ხა. ხო და იტოქში რა, ესეა რა, ცოლი მოვიყვანე რო იცოდი რა. კაი, დე, კაი. ველიძი. შემდეგი არის დაჩი. ომარის თხოვა მოიჩიოს ციფრი 1-დან 8-მდე. 7. რა არ მოგეწონა ყველაზე მეტად ჩვენ სტუმარში? აბა ბიჭო დროზე იქა გააძრე ჩემი. აი სახე გაქვს მოხატული და აი ვერა რა. აი ეგ არ მომწონს ძალიან, იმიტომ რომ ეს სახე. ანუ აი აქ მაგ ტატუ გაკეთებული რა და არც ამი არ სანამ რამეს მეტყვი და ანუ ტატუს თუ ამარიაჟებ ეს ტატუ. ხო ანუ და ვაფშე აქაც დამოვიწყდეთ. ანუ გამომერიაშო ჩვენი ტატუ. სადმე მაგალითად ისეთ ოფიციალურ ადგილას რომ მიდიხარ. აი მაგალითად საქმის გასაუბრი. აი ეკლესიაში მე ხო დადიხარ ეკლესიაში და არწმუნებული. ახი რა ჯვარი ახატიაში. ბალახ ბალახ მათუშალახე ვილაპარაკობენ ჩემ. მიდი მიდი ძმაო. ანუ ეს 69 რო აგვიხსნა დრას ნიშნავს. დრას რო ნიშნავს. აი აი ეს კერჩხიბია. ხო ეგ არ დამევასა რა. არ დაგევასა? აა ვაფშე მაგ არ არ დამევასია. ალა დასთხო 1-დან 8-მდე ალბათ გაინტერესებს ვინმე. რომელი ციფრიც არის ყოვნ ამორჩეული? 4. ასაბ ძმაო 4 სტორიზე ან დეიზე დადე ფოტო რაც არავინ არ უნდა ნახოს. მოდი ყლიზე მკიდი ავდე და უნდა ვჭამო. ვაიმე არდებს ავდებ და არდებს ექსკლუზიურად. ჯეი რანი გაჯუ დაჩი ჩნახუი. ჯეი რანი ჯეი რანი ერთამდე აი ესამიჩი ეგ ჩვენს მობილს მოდი მეჯერ არ შევხედავ რა ჩვენს მობილს ხო ვაჭი რა შევხედავ ხო არ ხანდა მოკლედ მოკლედ აი რა ერთი იყო ფრიფესი რა და აი მენა ეგ ამოვარჩია მაინც და მაინც და აჰა ძმა საბოლოოდ აი მე მაგრად მე დავიბლო მე მაგრად გამიგდა ერთი იყო ეგ და ალექს რატოში რა კამერები მაგრად გამისონა TikTok-ზე რამდენი გამომწერი ყავს რომელ მოყევი რომელზე ისტორია ანუ ბევრი გაქვს დაგიბლოკეს და თემა მე საქს ეღო და რატო დაგიბლოკეს რავი უაზრობები და კოკაკოლის ბოთლი არ გამოაჩინო დანა ხა და ო კოკაკოლის ბოთლის გამო ვიმეს ტრინი ვიტა თემურა ჭონია შენ საცემა ჭონია მოჭონია ჭონია რა რეპორტაჟი ჭონწეს დაგვარეკლამა და ეხა რამდენი ხოს ჭონებს ჩემო ძმაო აი მოკლედ ისევ ნიკიტა იწყებს პროდიუსერო 1-დან 8-მდე 2 დაურეკე ცნობილ ადამიანს და ისესხე 100 ლარი ზეგანდე ოკეი დავარ ვისურეკავ ჩაბას ჩაბას TikToker ჩაბას კალადგურთოს 2.5 ჩაბა რომელი ვარ აბა თათაშინა ვერ სამხმაზე ბიჭო აუ ჩემი ხმა შეჩემო რა ქტებს ნიკი ნიკი კი არა მომისმინე ეხა მომისმინე ანუ კარჩე ბარში ვარ ა ხო და გადასახდელი მაგ და ტელეფონით უნდა გადამეხადა კაროჩე ხო იცი ჩემი ამბები ხო და ვერ ვიხდი ეხა და ჩემ მეგობრის იმაზე რომ პირადზე რო ჩარიც ხო რა თორე მაგარი დაძრეული მაქვს 100 ლარი და მოგცემ შენ ძმობას ვიცავ მართლა ვირა დამიჭი ამ სიმაღლე ბიჭები ხარ ბიჭო რა იყო აუ აი რა არ გამწირო და მიღდავი იმბონია რა შენ რას გიხადავები შეჩემო რას გიხადავები მართლა გეუბნები დროზე რაღაცა ქენი მოიჭოდი გიღარი აი გა აი მოდი ჯეირანი და ურჩევთ დავაი მოჩესავში ჯეირანი აი დი შენ როგორ უზენ და შეჭე დავაი ჯეირანი ახლა მომეც და მომახი ტო აი რე აი რე აი ხო გა აი რე აუ რა გინდა ძალიან ძერსკი საჩვენი შეგინდა ნიკიტა ამკენს დავარ ქვითგრინჩის შობა არის ჩვენს მიერ მომზადებული თავიდან ბოლომდე და რასაც ეს კერძი შეიცავს მოდი ამას აღვხსნის დაჩი მოკლედ მოკლედ პირველი ცვირია ბარდის წვენი კიტრის მშავა სგუშონი და მაწონი
ხარ მაგარი. ადუღებული. იფ. ღმერთმა შეიგარგოს. იფ. გალოკე. აუ, არ დასუნო ეგრევე უნდა ჭამო ეგ ისეთი კერძია. ანთარო. ანუ კაი, მოდი გთხოვ რომ კატის კერძი. აი მე. აუ, მე მგონი გაუსვენსკი გამომდი. ესე შევინახეთ. ამას გაოს საქართველოს შეფებო, აი ეს დაიმახსოვრეთ. გაგისტორდა. რა სიტყვი ჩვენი კერძი შესახებ. ერთხელ მოწუწნე. ორჯერ. არა, სამჯერ. ისე გემო სამჯერ. ორჯერ. არა, სამჯერ. ეკატერინეს თხო ვიკანახოს ნებისმიერი ციფრი 1 და 8-მდე. 1. მია ხალიფას ფოტო დააყენე პროფილზე 1 დღით. არა, თმაო, გამტისკავენ არ მინდა. მაშინ ნახე როგორ ლამაზი კერძები გვაქვს, ყველა ერთმანეთზე უკეთესი, ერთმანეთზე უკეთესი. იასნა. ახლა მე ნიკიტა და ასაბა ვითამაშებთ წრეში ბურთს. ჯეირანი მოვიგე. აი კაბესთვის აი ეს კერძი გახსენი შენ. აუნა. კაი შეხვდა რა, ასე თუ ისე კარგი შეხვდა. აი ამ კერძს დაორქვით გამათეთრებელი ნამცვარი შეიცავს. ესე ვიტყოდით. რა შეიცავს შეფ ასაბა? ნამცვარი, კბილის პასტა, მაიონეზი. შეგიძლია მიგიბთ. აუ ამას ჩააწე, კაია. ხო, соуსი, соуსი, соуსი. მოუსი. მოკმანი. ანუ სახე ჩემი გუდა. რა გინდა ბიჭო, ყველა მაინც გაგითეთრდება თუ არა. ბილის პასტა კოლგეიტიც, მაგრამ 10 და 9 სტომატოლოგი მაგას გვირჩევს. 7. კოლგეიტი. აი ესე შეგვიძლია თქვენ რეკლამაზე. ოუ, შიტ. აუ ესე კემბრია და არ უნდა მოგმო. აი როგორ მოგვიჩა, იცი? არა, არა, უნდა გადაყვაპოს, იასნა. გადაყვაპო. და მარტო ერთი უკვით ვერში მოიფარგლებს. თუ ვერ ყვაპავს და ეხა იბრიდება. შეჩემა, ეს არის ყველაზე კაი. შეგძლია? ინა დაგიხმარო? ნუ, გაუსწორე. კაია. ყველას რატო მოსწორე? რა ვიქნა რაღაცა ხალეობა მომივიდა. რაღაც ისე მოგეწონა, მომი რა მეც გავსინჯო. საფეთქი კულიაჟი. საფეთქი. ასაბა ბესეთკაზე იყო შიოდა და ყველა. რა სული არ არის, შენ მოგეწონა. პროტა ვერ ყვაპავ. ერთი წუთით მოდი ხა მე სიმართლეს ვიტყვი რა, ჩვენს გადაცემაში მარტო სტუმარი არსობს და ანუ ხალი მიგზავდნენ ამის გამოჩენას, ანუ აი იმენა მიგზავდნენ რა და ნახალოკას გამოიძოს. ანუ სადაც არის ადამიანი? ბიჭო, ანუ ცუდი კი არა იყოს და გვერდითი მოვლენები გაქვს ცოტა რა, მეტი არაფერი ძმაო. თორე თავიდან პრიატი მოვლენების შესახებ ვის უნდა მიმართო? მიმართეთ პრეს ეკიპს. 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 პრესების ეკიპს მოვლენები. ჩვენს გადაცემაში იქნება პროექტი ესეთი. პროექტი, მოდი ისე დავარქვათ, რენდომ სტუმარი. თქვენ შეგიძლიათ დააკომენტაროთ ჩვენს ვიდეოს კომენტარებში, ნებისმიერი რაღაც არ აქვს მნიშვნელობა. შეგიძლიათ გამოიწეროთ ჩვენი ინსტაგრამი, რომელიც იქნება ჩვენს აღწერაში და შერჩევითობის გზით ავარჩევთ ჩვენს რენდომ სტუმარს და თქვენ შესაძლებლობა გექნებათ ანუ ცნობილ ადამიანებთან მიიღოთ მონაწილეობა ჩვენს გადაცემაში. ჩვენს პროდიუსერს ხო რო 1 და 8-მდე ისე ციფრი აიჩიოს, რომელიც აქამდე არ ყოფილა. 5. თემა, რასაც პარტნიორს არაზუსტ მოუყვებოდი. აი, მე ზოგადად. ნინი, ნინი. ამას უსმინე. მე ვაფშე რა. შენ გეუბნები, შენ მე ისეთი არასდროს არაფერი არ მიქნია. აი, ეს დაგიმალავდი. ასე რომ ეხლა უარზე უნდა ჩამო რა. არა, მართლა არაფერი არ ყოფილა. არა, მარა მაინც უნდა ჩამოს. მომა. ჯე ირანი. აი მე ჩემ გონჩათ ამაში მაგარი უნდა ხაი ამ ჩია. აუ ჩემი კარგი მაიქრები არ დამევასა. აი ეგრევე არ დამევასება ხო? ბიჭი ბიჭი მე თუ. აა! აუ ჩემი ძლივს, ძლივს, ძლივს ამ კერს გვია. ბარდო გურტი შეიცავს აჯიკას, კიტრის მწნილს, ბარდას და რაც მთავარია, მარწყვის იოგურტს დაჩი. მე ახლა ის აუ ერთ ბოდიში ცოტა ძმარიც, ცოტა ძმარიც გემოვნებით. გემოვნებით. ხო, ძალიან კარგი. ასაბ, ბორდო არ დაჩის, ბორდო. ბორდოც შიგი ბარდა არის, ჯერ ეგ ერთი ეგ დაბორდ შეგინდა. ბორდოს დიდიში. ეს კუჩუნა ჩავიდეს ხა? ჯერ გასინჯე ბიჭო, ჯერ გემოვნებით. ეგ აჭამა, ძმაო. ეგ რეალი. წავიდე ხო? მოგონე რა. მე რატო გეუბნები? მაგი აკონვეს. ნი, რამარებელ. მეორე, მეორე. არა, კაცო. არ მაჭამო, არა მე. დასკვი არ გაჭამს. მიდი, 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 მიდი. ორი უნდა ვქრეს ყველა მოვიდეს. ერთა, ერთა, ერთა. რა თქვი მე შენზე?
გაუთქვი ასე იმაზე. მიდი. აი ვიზამ დამაცადეთ. არა. ფერსა მომიღებს. სტუმარი გაჩვენეს. აი რა. პატარებელი მოვიდა. ოპა, გაუშვა. კოკა-კოლა დაუმალე. ესეც წაიღე. კარგი, ჩვენი ახალი ჩელენჯი შემდეგი მონაცემი არის ჩვენი ასაბი, ჩვენი ძმა. ისმით. ჩვენი ისმით რა იმაში, გარც იმაზე. ჩვენი ასაბა, ჩვენი ძმა. დეტექტორის ისმით. რომელ ქართულ ცნობილ ადამიანზე დაგინძრევი? შიქოარგო. ვი? მე არა. არც მე. ბიჭო, ან ვაფშე არავიზე თქო რო ვთქვა ჭამო მიწევს. აბა რა. კიდათო. აი, შორენაზეც არის. შორნა ბეგაშვილი სექსები მაი ვიდეოზე არ გაქვს დაწერილი? შენძიძე ჯირანი. გეხვეწები მე ავარჩევ რა. ბრაცკა, მესამე სარჩევ ბიჭო და ლუზერი ხარ და ნახალოკელის თავი გამანელებს. რადგანაც დაჩიმ ჯეირანის თამაში არის ესა ბავშვობაში არაზუსა გოგია. ჯეირანში მიციცით. გადავცემ ჩემ სიტყვას დაჩის. გისმა? აბა, ეხა უნდა აურჩიო. ჰარი პოტერი. აბა. ზარბაზანი. მაწონი, ტომატი, კარაკი, პეჩენი, არ ხილი ისიც. და ჩვენ მას სტუმარმა აირჩია რომ კატის საჭმელი ჯამა. ო, ხო, ეგა ხო რომ თავი ჩემ კატასო, კატასო, უცხადეფო რაღაცა პრეზენტაცია. პრეზენტაცია. სოლიდარობა. და უნდა ჩამო კატის საჭმელი. აა, მას ხატა. ყავს, ყავს. ძალის სახელზე ჩამ. აჰა, მაგის. ძალის. ნაკენივით არის ხო? ან ჩეულები იმენა. მედი. გოუშ, შოუშ. ეგა. ტიტი რაღაც. კათაბაშა. ჩემი. იტალიე, დალი, მე მაგაზე ვიფიქრე. რომ იმალოდი, კაი, ხო? სერბაზარ, რადიური საჭმელი. ზა, ხო და ამ წელს სიტყვას დაუჭია ჩვენ სტუმარი, რომ ეს არა, რომ ჩვენ კატას სოლიდარობას უწევო. ერთი წამი ჩემო, რას დამჭირე? მაი ეს მადარიმ ბორგამ. ხო, გითხვამს. უნდა ჩამო. მოდი ახლა ვიყოთ აქ კატის საჭმელი. გდუბე, ჩამოიჭ. ანუ ახლა როგორ მინდა რომ ყველა სამის კატა უკვე მაგას არ მიჩო, იმენც მოწვენი. თელი ჩემი ცხოვრება, ცხოვრება. ოღონდ კატები და ძალიან. აი, პედიგრი ვისაც არ უჭამია. მე არ მიჭამია და რატო იჭამია? ჩემი მთელი ერთ წამი პირველად ცხოველი რომ მიყვანას 5 წელს ვიყავი. ანუ ჩემი მთელი 25 წელია ცხოველები მყავს და არაზრს არ მიჭამია, არც ზაღლის და არც კატის საჭმელს. აუ რა გემრიელა დამოიღო. აჰარტ. კოკა-კოლა რა, ლუდი, აგერ კონდეს ორი. კაროჩე, ტუალეტი პირდაპირ და მარცხი. ბოდიში ხსონა იყოს, ბოდიში ხსონა იყოს. ჩემი კატების სახელები ერთი წა. ნო, განჯა ხო, ჩემი განჯაც არ მიყვარდა. განჯა ლეგალაიზი. არა, მართლა დედას ფიცავარ განჯა, ჩემი სფინქსი. აი, რა გადაო, მართლა მომიკდო ბიჭო, რა გადაო. სფინქსი რომელი? ის თეცულოა. უბეწო კატა. აუ, აუ რა ხი, ვაფშე, სახეც არ შეეცვა. აუ, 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 აუ. მეგონი ბოლომდე შეჭამს. ხატო, ხო? კაბა, კაბა. კაბა, კომენტა. ტუალეტის კარები გააღეთ. აი, სადაგვენძრა ძმაო. ოუ, მეში იმენა არ გადავიდა, დედას ვიცავ, არ აგერ გამეჭყირა იმენა. ტაშტი სტუდიაში. ბურჟას. მოკლედ, ნიკიტა. დიდი მოვლენები საერთოდ არა, კაცამას. ნიკიტა ყდება და ოუ, დაიწყო ყდა. სანამ ნიკიტამ დაკვაწრა იქამდე უნდა მოვჩეთ გადაცემას. ერთი წუთი, ეხა მე რაღაცას დავუმატე. რა მე და ნიკიტა დავიშაგრეთ ამ გადაცემაში. ჭამეთ ჩვენ ორი კერძი. აი აქ დარჩა ზუსტად ორი კერძი. დო და ჭამეთ. მოდი, აი ითამაში ჯეირანი და რომელს მოიგებს? ანუ თქვენ ორ შორის რომელი ადამიანს მოიგებს ჯეირანს, იმან აირჩიოს რომელი კერძი წაგდებით. მოდი, ჰა. მარა ისევ დაჩი წააგებს რა თქმა უნდა. ჩე. ამას ვიჩერდი გარომერე. ტუალეტაა ბუნა. ო, ამას ვიცი. აუ, რა გინდა? ამ კერს ქვია 7 ტკივილი, შეიცავს ბარდა, საწებელი, ლეობაიტო, 7 days-ის კრემი.
არკეს და ორქვი აჯაბ სანდალი და შეიცავს გუშონი, ნიორი, ძმარი, ანჩოუსი. დაჩი. თავი დამანებით. გინდა კოზი, გინდა ჩანგალი, გინდა დანა. მიდი. მე აფა დაფურთავ შენ მიხედავ. ბიჭო ნიორი უეჭველი და ნიორი კი არა მომაგად იქნება. ხო მომა. კოზი სტუდიაში. რატო გისწორდება ბიჭო რა სახით? იმიტომ რომ უკანა კუდი უჭამე მარტო ჯერ. ყოველთვის იმარდე არ მისურვა. დედას ვიცავარ. პური არ გაქვს ცოტა მიაყოლა. აი დედას. დაჩი შენ კიდე ერთი გაქვს საჭირო. კიდე ერთი უჭირო. მეორე ლუკმა ჯიგარი. თვითვრინავი. ეხა ბატარებელი ეხა თვითვრინავი. შევჭამ თლიან და შენ ჭამე ცოტა. აი შენ თუ არა თლიან შეჭამე ცოტა. ბაზარი არ არის. აუ ესეც რა დებილობა იყო. აჰა. მიაყოლე. რაღა დასატოვებელია ძმაო. ახლა ვიჯარი ჯერ პირდაპირ გადამეკლაპა და ვერ ყლაპა. არა, ყველაზე მაგარი გამოვიდა ჩემი კარიმო. აუ, კაი გამოვიდა. დაიგეთ ნიკიტამ რა თქვა და სანამ ეხა კუჭა გუშალ და სუყოლანი გეკვლით. სანამ დავასრულოთ ჩვენი გადაცემა. ან მე ყველაზე გაიგონჩი გამიშტა. დავასრულოთ ჩვენი გადაცემა, ეს იყო არხი იქნება მაგიდა და ჩვენი სტუმარი იყო ნიკიტა.